ავიაცია. აღარ არის. აა თქვენი ხა გა ხო მაგარი მეთაურები ყავს. ძე. აღიარე. 20-ს მიიღებს ძმა. არა ძმა, 20. ეს თოქსენესი ვინ არის ძმა? რატო? თოქსენესი ვინ არის? ყველაფერზე რო იაზულობს ვინ არის ძმა? ხო. მარტო ბიზარდი? ბუზარდია, ბიზარდი კი არა. ანუ მას ვიზავ. ბუზარდი და ის ვქნათ რა. ჯეტი. რასაც იყენებთ რა. აი ესე საჰაერო რო გაიცნო, კაი იქნებოდა. საჰაერო გავაცნო? კაი ვილაპარაკებ კაცო. ანუ ძმა, ვერ ხედავ მიკროფონი წერა. კარგი პატარო გაგე. ხელს იქნება, ხელს. გაგე დავიწყოთ გაგე. კიო. გერთვებით ისევე პირდაპირ ეთერიდან ტელე და რადიო მსმენელებო, ჩვენ ვიყოფებით გვარდიის აეროპორტის ტერიტორიაზე და ბატონი ნოტკი, ბრიგადირ გენერალი, კი არა მაგ შევუყე. დავით ქათ. დავით დაკათე. მთლიანად დაკათე. მოგესალმებით ძვირფასო ტელე და რადიო მსმენელებო, დღეს ვიყოფებით ჩვენ ისევ და ისევ გვარდიის ტერიტორიაზე, აეროპორტში. რა გვარდიის ტერიტორიაში. მე ხო არ ვილაპარაკო? არა, არა. დავით დაკათე. მოგესალმებით ისევ პირდაპირ ეთერიდან ჩვენო ძვირფასო ტელე და რადიო მსმენელებო. დღეს ვიყოფებით ჩვენ ისევ და ისევ გვარდიაში, აეროპორტის ტერიტორიაზე და დღეს მაიორ გენერალი ბატონი ნოტკი ჰენესი გაგვაცნობს ავიაციის უერთდებას. მოგესალმებით ისევ. დღეს მე გავუძღვები ავიაციის თვითმფრინავების განხილვას. ჩვენ უკან დგას ბუზარდი, რომელიც გამოიყენება საჰაერო პატრულირებისთვის, ასევე ქალაქში გასვლის დროს ვიყენებთ ბუზარდს და ყველაზე ხშირად გამოყენებადიც შეიძლება დაერქვას ამ უერთფრენს. კიდე გადავინაცვლოთ. კი ბატონო.